გამოიცანი ვინ ვარ. არ იჩქარო პასუხი. სახელს ნუ მეტყვი. სახელები ზედაპირზეა. მე სიღარმე ვარ. მე ის ქალი ვარ. მე ვარ ის, ვინც ღამით ჩუმად ტირის. მე ის ვარ, რომელსაც უთხრეს მოითმინე. მოთმინება ისე ისწავლა, რომ საკუთარი ხმა დაავიწყდა. მე ის ვარ, ვინც არ წავიდა მაშინ, როცა უნდა წასულიყო. ვისაც სიყვარულის ნაცვლად მოთმინება შეხვდა. ვისაც პატივის ნაცვლად ჩუმი მოთხოვნები, ვისაც უთხრეს. და ეს სიტყვა ტვირთად დააწყვეს მხრებზე. ძლიერი. იცი რას ნიშნავს ეს? ნიშნავს, რომ ტირილის უფლებაც არ გაქვს. ნიშნავს, რომ როცა გტკივან, უნდა გაჩუმდე. უნდა გაუძლო, უნდა გადარჩე. მე ის ქალი ვარ, რომელმაც საკუთარ ოცნებები თაროზე შემოდო. მე ვარ შენი დედა, შენი და, შენი მეგობარი. მე ვარ ის, ვინც გვერდით კი დგას. მე ვარ ქალი, რომელმაც ათასჯერ გატეხილი გულით სიყვარული არ შეწყვიტა. მე ვარ ქალი, რომელიც ბოლოს თავის ხმას იბრუნებს. და თუ კარგად მომისმენ, მიხვდები. მე ერთი არ ვარ, მე ბევრი ვარ, მე ყველა ვარ. თუ ოდესმე გიგრძნია, მაშინ მიხვდები. ახლა მითხარი.